მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მინდა გუშინდელი დღის სიხარული კიდევ ერთხელ გაგიზიაროთ ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღესთან დაკავშირებით და თქვა ერთი რამ სამწუხარო, ანუ გულის ტკივილით მინდა დღეს თქვა ეს, რომ აი ამ დღესთან ერთად ბევრი სოციალურ ქსელში ან ზოგადად ადამიანების უკურეაქცია ვნახე. ადამიანები, რომლებიც რა ოჯახის ზეიმი შეიძლება იყოს, რომ ისე იგი ასე ცხოვრობს ადამიანი, თურმე ცოლი ქმარს ღალატობს და ქმარი ცოლს ღალატობს და შვილები ესე იზრდებიან და ასე და აი ისე იგი იმდენი უარყოფითი, იმდენი ბოდიშით ამ ტერმინებს ლექსიკონს ვიყენებ, არა, იმდენი ბოღმა, იმდენი დაცინვა, იმდენი ქირქილი რაღაცა შემხვდა ამ სოციალურ ქსელებში, რომ აი ძალიან რაღაცნაირი ის დღესასწაული მე ვერ შემიცვალა და ზოგადად გუშინდელმა დღემ ძალიან გამახარა მე, მაგრამ აი მე მათ მინდა მივმართო და მათ მინდა უთხრა ზოგადად, რომ რა არის ჩვენი ზოგადად გუშინდელი ზეიმის და გუშინდელი სიხარულისით რა არის. აი მაგალითად ადამიანი როდესაც ცხოვრობს, ხო, ჩვენ ვცდილობთ რომ დავისახოთ იდეალები. რა იდეალებზეა ლაპარაკი, ხო? მე მინდა ვიყვე მქონდეს ნამდვილი სიყვარული. მე მინდა ვიცოდე ნამდვილი მეგობრობა. მე მინდა მქონდეს, ნახეთ, როგორც ყველა ადამიანი ფიქრობს, აი ესეთი სამშობლო, როგორიც მე მინდა. და მერე უკვე ასე შემდეგ სხვა, ისე იგი მაღალი ზოგად საკაცობრიო მცნებები რომელიც არის და ამის მისაღწევად მე უკვე ვიწყებ მოქმედებას. ანუ მე რომ მინდა რომ ვიყო მქონდეს კარგი ოჯახი, ხო, მე ვიწყებ ამისთვის მოქმედებას და მოქმედება რა არის? იმ ოჯახში შეცდომების დაშვება ხდება. იმ ოჯახში შეიძლება ადამიანებს რაღაცა ეთკინოს, ეწყინოს, მაგრამ აქ არის საუბარი რაზე? გუშინდელი დღე რა დღე იყო? რომ ჩვენ ყველანი ვიძახით, რომ ქრისტიანული ოჯახი, როგორც იდეალი, უნდა იდოს ყოველთვის მაღლა, რომელთანაც ჩვენ უნდა მივიდეთ და მივახციოთ. ანუ გუშინდელი ჩვენი ერთად ყოფნა ეს კი არ არის რომ ჩვენ ასეთები ვართ, არამედ ჩვენ გვინდა ვიყოთ ასეთები. მიხვდით რაზეა ლაპარაკი? თქვენ როდესაც აი რაღაცაზე ვთქვათ, თუნდაც აი დღეს ბოლოს განვითარებული მოვლენებით, როდესაც თქვენ გარეთ გამოდიხართ და ფიქრობთ და ცდილობთ რომ უკეთესი საქართველო გინდათ, თქვენ ხო არ გაქვთ, ხო ფიქრობთ რომ არ არის ჯერ უკეთესი საქართველო თქვენი გაგებით? ასევია ნებისმიერი ადამიანი, რომ ჩვენც ამას ვიძახით, რომ ჩვენ არ გვაქვს ასეთი ოჯახები ჯერ, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ესეთი ოჯახები გქონდეს და ვერ გვექნება ესეთი ოჯახები, თუ კი ჩვენ სამშობლოში და ჩვენ სახელმწიფოში ქრისტიანული ოჯახი და ქრისტიანული ურთიერთობები ოჯახში არიდება მუდმივად მაღალ თამასაზე. ანუ ჩვენ გუშინი გამოსვლა ეს იყო, რომ ქრისტიანული ოჯახი ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენ ამას არასოდეს არ დავთმობთ. ქრისტიანული, ჩვენი ძველი ქართული ტრადიციული ოჯახები ეს არის იმ ფასეულობებით და ღირებულებებით, რომელიც ქრისტიანობას გააჩნია. ამიტომ ჩვენ ამისთვის ამაზე ვსაუბრობთ. აი გუშინ მე მაგალითად ვიყავი, როდესაც ვიყავი გამოსული, უამრავ ადამიანს ვესაუბრე, ჩემი გამოცდილება გაუზიარე, მე მადგან მოვისმინე რაღაცა გარკვეული გამოცდილება, ხუთი შვილის მშობელს ვესაუბრე, ექვსი შვილის მშობელს ვესაუბრე, ვკითხე აი რა გამოწვევებია, რა არის აი რაში, ან დახმარება რამეში თუ ჭირდებათ, ანუ ეს დღე არის ერთმანეთთან ყოფნისა, ერთმანეთთან დიალოგისა და ისე იგი თქმისა ერთმანეთისადმი საბოლოო ჯამში, რომ ჩვენთვის როგორც ქრისტიანებისთვის ქრისტიანული ოჯახი არის მაღალი თამასა. ჩვენ ამისთვის ვიბრძვით. ყველა ცალკეული ოჯახი ვიბრძვით, რომ ჩვენ გქონდეს კარგი ქრისტიანული ოჯახი, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ესეთები არ გვაქვს. ოჯახური ცხოვრება გზა არის. ოჯახური ცხოვრება ეს არის ნელ-ნელა დასაძლევი საკუთარ თავში უძლურებების ადგილი. ნახეთ როგორ არის, მე რო რაღაცა დავაშავე, მე მჭირდება ვინმე მაპატიოს. ვინ შეიძლება მაპატიოს?
უცხო ძნელად მაპატიებს რამეს, მაგრამ ოჯახის წევრი ადვილად მაპატიებს. მე რომ მინდა რომ პატიება ვისწავლო, ვის შეიძლება ვაპატიო? გარეთ ვერ ხედავ ადამიანებს, ერთმანეთის პატიება არ შეუძლია, მაგრამ მე თუ პატიება უნდა ვისწავლო და ტოლერანტული, როგორც დღეს იძახიან, და ჰუმანური ადამიანი უნდა გავხდე, კეთილი ადამიანი უნდა გავხდე, პირველ რიგში სად უნდა ვისწავლო ეს? უნდა ვისწავლო ოჯახში, უნდა ვისწავლო ძმის პატიება, დის პატიება, მშობელმა შვილის პატიება, შვილმა მშობლის პატიება და ასე შემდეგ. ჩვენ ოჯახში, რომელიც არასრულყოფილი ადამიანებისგან შედგება, ვცდილობთ, რომ ისე ვიურთიერთობოთ და ვისწავლოთ, რომ ოდესღაც წლების მერე, გარკვეული პერიოდის მერე, ჩამოგვიყალიბდეს ისეთი ოჯახი, რომელიც იქნება ბედნიერების წყარო ყველა ადამიანისთვის. მაგრამ როგორც არის ნათქვამი, ხო, სწავლის ძირი წარი არის კენწეროში გატკბილდების. ეს არის ჩვენი ცხოვრება. ჩვენ სიმწარეც გვაქვს გარკვეულწილად ურთიერთობებში, მაგრამ ეს იმისთვის, რომ ჩვენ ოდესღაც აი იმ სიტკბოს მივახციოთ, რასაც ოჯახური მოკლედ გარკვეულწილად ცხოვრება ქვია. ის იყო ნახსენები კიდე ასეთი რამ, რომ აი ემიგრანტები, რომელიც გასულები არიან თქვათ ქვეყნიდან და რა გვიხარია, არავის არ გვიხარია. მე ხვდით, საქმე ეს არო, არავის გვიხარია, ჩვენთვისაც პრობლემაა ეს. დედა რო ოჯახიდან არის გასული, ჩვენთვის არის ეს პრობლემა, განა არ არის. ამიტომ ვსაუბრობთ, ამიტომ ვიკრიბებით, ამიტომ ვსვავთ ამ პრობლემებს და ვსაუბრობ, დიალოგი გვაქვს, ჩვენ ვიზრდებით. აი გორში მაგალითად მეუფე ანდრიამ საოცარი რამ თქვა ამ დღეს. პირველ ორი რამისკენ მოუწოდა, მოდი რომ ჩვენი შეკრება არ იყოს უბრალოდ შეკრება და რაღაცა ესე, ანუ რა უთხრა, ნახეთ, მამაკაცებს უთხრა, მამებს უთხრა, რომ მოდით საკუთარ შვილებთან არ იგინოთ, არ იბილთ სიტყვაო და მითუმეტეს საკუთარ შვილს არ შეაგინოთ. და რომელიც ჩვენში სამწუხაროდ არის დამკვიდრებული ეს და ძალიან მძიმე გადმონაშთი არის ძველი ცხოვრებისა. და მეორე, ქალბატონებს, დედებს უთხრა, რომ არ დაწყევლოთ საკუთარი შვილები და არესაუბროთ მათ, აი ესე მრისხანეთ და არესაუბროთ მათ რაღაცა ძალიან მკაცრად. უბრალოდ შეეცადეთ შვილებს აუხსნათ ის, რისი გაგებინებაც გინდათ მათთვის. აი ეს არის ეს დღე. იქ კი არ ვიკრიბებით მშობლები, რომლებიც უკვე კარგი მშობლები ვართ. არ ვიკრიბებით იქ, ვინც მე პირადად მე ჩემს იმაში დავწერე კიდეს და ვთქვი, რომ არ ვარ მე, გუშინას ვთქვი, არ ვარ მე კარგი მეუღლე, არ ვარ მე კარგი მამა, არც სასულიერო პირი, როგორიც მინდა რომ ვიყო, როგორიც ქრისტეს მღვდელს შეეფერება, არა ვარ ასეთი, მაგრამ მინდა რომ გავხდე. და ანუ გამოდის, რომ მე თუ მინდა რომ გავხდე, ამისთვის არ უნდა გამოვიყენო საშუალება და ვიღაცამ უნდა მითხრას, რომ შენ ასეთი თუ არ ახარ, მაშინ ისე იგი არ გაქვს უფლება გამოხვიდე და თქვა ეს ყოველივე? არ არის ეს სწორი ჩემო მეგობრებო. ამიტომ დაფიქრდით, ცოტა იფიქრეთ ბოღმამ, შინაგანმა გულისწყრომამ, აი ესე რა მინდა გითხრათ, ეს შურმა, გაუტანლობამ კი არ უნდა იმძლავროს და ამით კი არ უნდა ილაპარაკოთ ადამიანებმა, არამედ დაფიქრდით ეს მოვლენა რამდენად კარგია თუ ცუდია. გუშინ უნდა გვეთქვა ჩვენ ყველას, რომ რა კარგია, თუ კი ეს დღე გამოგვადგება იმისთვის, რომ გავხდეთ ცოტათი მაინც უკეთესი დედა, უკეთესი მამა, უკეთესი ბებია, უკეთესი პაპა, უკეთესი შვილი, შვილიშვილი და დედმამიშვილი და ასე შემდეგ. ყველას გისურვებთ მოკლედ აი ამ ოჯახური სრულყოფილების გზაზე, სულიერ და ფიზიკურ მხნეობას და რაც მთავარია, ღვთის წყალობასა და უფლის ფარველობას. ამინ. დღეგრძელი და გახარებული გამყოფოთ თქვენ და თქვენი ოჯახები ღმერთმა.